Bang, bitch. Moklet jungles gaupete dizayni, aritsis roguri dizaynia, rasi khatavs ubraud mendoba da is vitsi ra arundo da qelaze meta, pro is argameketebina. Imelo ratsa sasauli mevadeba ra. Da. Ar getkindeba iseti mankana moko shansia ra. Mugamits ara tu ro ar tkiva ra. Ai tsotas gatkiva. Ar pena tu gaureva ra. Ari on ratsa peri. კივილის პონჩი, არა დიდა დაფქირო. წარე მაშინარი როცა უწებობდოს, აა ესე რა. აი ესე რა. ნახოთ, რა იქნება. ხო ხო, აკრები ხდება უყურეთ, ბიჭო. მელოდი. იქოც როცა. სანდერსკი იქნება. მე მგონი კაი ზავერჩი, ანუ იდეაში ვიკინგის ხელი და ვარქვი ამას, აქ ვიკინგები იქნებიან. შენ და შენი ვიკინგები. ძალიან მაგარი გამოვა ეს პირო. აღო დავა. იუნეულია თუ არა? ისე ყველაზე იუნეული ადგილი ეგა. კი, მან დაშემედეზევით ისე. აჰა. დივე. ხოთავე პინჩები დიდას ვიცი, ვაფშე ვერ ვიცი, ბიჭო. ახლა ის ბრალი ხო არა? არა, მე მგონი ამ ხელს ვერ გზნობ ვაფშე. ჟოსამო, გასი ძაღლი. მომენტებში უნდა მოგეჭმიდება. ხო, ეგ არაფერი დაგადაო, მე რა ცატანი დაგა. ძალიან მაგარი გამოდის ხან ხო რავი მე. იარ შოკი, ზვიზდა შოკი. ძალიან. ამა შეხედე თავი როგორია ნახე. არ დამთავრებია ხანდა. ხო, მაგრამ აი ახი გულიკო. იმენა. აროჩ. არ და რა кай გამარჯობა უთხარი ციტავი და რამგანს დღეს. შო შანსი არ მიაწევს გამარჯობას არ ვეტყვი. აი ძალიან უკვე აი ესეთი ბოლოსკენ მართმისული და ძანწარია. ხალხ ლინკი იქნება აღწერაში. გამეიწერეთ რა ჩამდაფას. ოი მე. დამასუბე და გასუბჩი. ძალიან მაგარი გამოდის ისე რა ნახეთ. ოი მე ნახეთ რა. არა, კაია. წარია, ვარა, კაია.